მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის სექტემბრის თვესთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა. შენს ოცნებებს სჭირდება მეტი პრაქტიკა, იმიტომ რომ ოცნება ოცნებით, მანიფესტაცია მანიფესტაციით, მაგრამ სამყაროში აბსოლუტურად ყველაფერს აქვს თავისი ადგილი. მათ შორის, რა თქმა უნდა, პრაქტიკასაც. თუ მაგალითად ადამიანს სურს, რომ, ნუ არ ვიცი, გახდეს დავუშვათ ცნობილი მომღერალი, ხო, დავუშვათ. რა თქმა უნდა, რამდენი მანიფესტაციებიც არ უნდა გააკეთოს, რამდენიც არ უნდა ილოცოს, რამდენიც არ უნდა ევედროს მით უმეტეს სამყაროს, თავისით არაფერი არ მოხდება. მაგრამ თუ ადამიანი ამ ყველაფერთან ერთად ცდილობს იმუშაოს საკუთარ თავზე, ცდილობს მიაღწიოს მიზანს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მისი მანიფესტაციებიც, ლოცვებიც და ნებისმიერი რამ, თუნდაც ეს იქნება ოცნება თუ ვიზუალიზაცია თუ რა, აბსოლუტურად ყველაფერი იქნება ორმაგი ძალით. აბსოლუტურად ყველაფერი შეუწყობს მას ხელს. აბსოლუტურად ყველაფერი დაეხმარება მიზნის შესრულებაში. ამიტომაც მთავარი მესიჯი სექტემბრის თვისთვის არის ის, რომ იოცნებეთ, იმანიფესტირეთ, იმუშავეთ საკუთარ თავზე, მაგრამ არ დაგავიწყდეთ პრაქტიკაც. თქვენი ენერგიები იცვლება ნელ-ნელა და მთავარი რაც უნდა გაიაზროთ, ზუსტად ეს ყოველივეა.